out for a while. Cut it on the sexy dancing floor. Don't touch that dial. Only if you wanna give it more. Grab your shoes. Ჩვენი მიზანი მოხვედრილიყავით ფინალში უკვე შესრულდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ახალი მიზანი გაგვიჩნდა, ახალი მიზანი საერთო, რომ გავიმარჯოთ და ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ ამ მიზნამდეც მივიდეთ. მარცხენა ფეხი რატო შემოყვეთ? ეხლა გჭირდება ყველაზე მეტად იღბალი და მარცხენა ფეხი შემოგვიღი ამ დილას კარები. რა გინდა? ბატო კაბა მითხრა. შავმაკად მოგადაგე. სრაშული მაგდროს. დღეს ხარ იმიდა? არა. სანამ სხვა არ გაივლის მე გავდივარ ხოლმე. მოიცა, მოიცა რაც უძმენების გჯერათ, ასე. მე ვიცი როგორ უნდა მოვიგო. მიხომ ისეთ საშუალებას მიაგნო, რომ უეჭველი გავიმარჯოთ. გამარჯობათ. ხო ვერ დამარეკინეთ მეგობარს ოღონდ. მადლობა. ალო. ალო. ხო ვერ დავარეკინოთ მეგობარს ოღონდები და. ჯგუფი მიქსტურა.
მესმის. და მოусმინოთ ჟიურის მენტორს სტეფანე. იახ, აბდგეჟუ დავჭდე, რა თქმა უნდა, აბდგები. ადექი. ესე იგი, დღეს არის ფანტასტიკური დღე და ვისარგებლებ შემთხვევით და გეტყვით ყველას ძალიან დიდ მადლობას იმისთვის, რომ არსებობთ და ეს შოუ შედგა და მიმდინარეობს არნახულად. რაც შეეხება ჯგუფ მიქსტურას, რომლის პირველი პრეცედენტია, რომ ბენდი დგას ფინალში, დაე მოიგოს პირველად ბენდმა ცხოვრებაში, რატომაც არა. არ არის პრობლემაო, გეუბნებიან ბიჭო. მე ყველანაირად წარმატებას გისურვებთ და მინდა რომ გააქტიურდეს მაყურებელი და პირველად მისცეს ბენდ შანსი იმისა, რომ მოიგოს ეს შოუ. დაე მოიგეთ ეს შოუ. მიხარი ხართ? აპლოდისმენტები თუ შეიძლება. დიდი მადლობა. და მეორე მენტორსაც მოუსმინეთ, რომელიც ასევე ცეკვავდა ამ ჯგუფის სიმღერაზე. დიახ, ამდენიმე 4 წლის განმავლობაში არც ერთი ჯგუფის, არც ერთი კონკურსანტის სიმღერაზე არ მიცეკვია. სტატისტიკურად ყველაზე ბეჯერ მე ნაცეკვი მაქვს სწორედ მიქსტურას სიმღერებზე და ეს არ არის შემთხვევითი. დღეს ფინალია, მე ფინალი მიყვარს იმითი, რომ აქ არ არსებობენ დღეს აუტსაიდერები, არავინ არ გავარდება პროექტიდან, აქ იქნებიან მხოლოდ ფინალისტები და შემდეგ გვეყოლება მხოლოდ გამარჯვებული, ამიტომ მე მინდა მხოლოდ დადებითი დავინახო დღეს კონკურსანტებში, იმიტომ რომ შემთხვევით აქ არავინ არ მომხდარა. ეს სამი კონკურსანტი არის საუკეთესოთა შორის საუკეთესო, ისინი ჩვენ მოვიყვანეთ მაყურებელთან ერთად აქამდე და ამიტომ მე მინდა ყველას კარგ თვისებებს და დადებით მხარეებს გავუსვა ხაზი მიქსტურას. ყველაზე დადებითი თვისება არის ეს, რომ მას მოაქვს ასეთი დიდი მუხტი, რომ ასე შეუძლია ყოველ ჯერზე ფაქტობრივად ააცეკოს ჟიური და ააცეკოს მაყურებელი. ბენდია ის და რა თქმა უნდა აქვს მას ამის საშუალება, მაგრამ ეს ავტომატურად ამას არ ნიშნავს. მინახავს ბენდები, რომელთაც მუხტი ვერ მოაქვს, მაგრამ მიქსტურა ამას ახერხებს სისტემატურად და ეს ძალიან დიდი პლუსია. დიდი მადლობა.